Mobisalmo bitcoin uqrobt maestros akhalambs 12 tsadze studiashi tkuentvis khatia kvatadze mushaobs. Წინასწარი დათვლის შედეგები გამოაქვეყნა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ცესკოს მონაცემები თბილისის მერის არჩევნებში გიგი უგულავა 54.47%-ით ლიდერობს. მეორე ადგილს 18.19%-ით იკავებს ირაკლი ალასანია. 11.52%-ით მესამე ადგილზეა გია ჯანტურია. სვია ძიძიგურმა ხმების 8.87%-ი მიიღო. პირველი ხუთეულის ბოლო პოზიციაზე გახლავთ გოგი თოფაძე 5.59%. Mobis procentul imaginebel de anarhie în candidate pe șoris cadenezilda. Și de samt de tot mătis arce un obrindent datulie samas ormut de tormeti upnis mobit. Nobilia se ve proporțiul arce un obiscine starișe de gebit. Ertiani naționaluri mudraoba ormut de tertmetim teli od sta ertimia sedi procenti. Aliansi sa cartfelostuis. Chutmetim teli od sta tormeti mia sedi procenti. Topazem rețolebi. Ecusim teli od sta schramia sedi procenti. Gheorghi Targamadze, Inga Grigolia, Cristian Democratiul Gaertianeba, Tormetim Teli, Othmutsta Tertmeti Miesedi Procenti. Asetia Surati, As Othmutsta Tormeti Ubnis, Datuli Shemdek. Odstatim aici, tu ești martfolo, bisarcene, bisședegebi, Edison Research, Mihadvitki, Android, tu ești Asetia. Merobis candidatebi Gigi Ugulava 61%, Irakli Alasania miigo khmata 17%, Gheorghi Chanturia 10%, Zvia Dzidziguri 6%, Gogi Topadzes ki 5% aqs. Proporțiuli siebi: Naționaluri Mozdraoba 60%, Aliansi Sakartvelostvis 16%, Cristian Demokratebi 10%, Erovnuli Sabcho 7%, Mretzvelebi 5%. Შეგახსენებთ, რომ ეს გახლავთ 30 მაისის თვითმმართველობის არჩევნების შედეგი Edison Research-ის მიხედვით, რომელიც ტელეკომპანიების რუსთავი ორისა და იმედის დაკვეთით განხორციელდა. Ახლა კი გთავაზობთ ბრიფინგს CESCO-დან, ცენტრალურ არჩევნო კომისიაში მორიგი ჟამჯამბელი ბრიფინგი იმართება არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. 7000, როგორც ხედავთ, მონაწილეობის დონე მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. Dacă ți-ați spus că am arceunat, s-a zugat de obscuridan, când a dat interes. Sul s-a cartfeloși, când ți-ți scrași monatile oba miigo, milion și da sormoția ta sexuală sormoț da tormetba, am urcevelma, ta isem și da rebistui soria ta sexuală. Arceunat tan, ai să mi marteba și roța mașinii cu milion cu ta sormoț da hutia ta si, am urceveli, carpeuli, progresi, teli s-a cartfelos, maștabita ce ai nișneva, rați, când pe pura bubuli alba timitrom, s-a spirul la ceatarda, ca la culisis, meri s-a cimit. Țin asta are ședegebi, voi să mă mămenci, voi da tulilia, și voi da samos da tot hmeti umnidan, od hasormos da tertmeti, mi da git hratrom, polo, orisat, scamalu, bașu, pe zalianii, te sigur ce am udis, voi la umnidan monacemi, da albat, et se atșembec, ce nu cu e, nici nu am lumnat meti, ubani guefneva, datulili, gargoțile, tac, gargoțile, șepe, heba, gamoțile, imaro, nu. Ori, țina, gamis, gamalubași, zan, intensivuri, ușia oba, mim din are obda, ca gam din are chinaro, mesame, biuletini, ari, damate buli, am merisa ce un nebis, o dai mazu meti, romo unda, vidre, acam de ico, agram drei satui saris, șemdegi surati, Irakli Alasania, 80%, Gheorghi Topadze, utnahevari procenti, Gheorghi Ugulava, ormuzdat sametim teli, samia tedi, Svia Dzidziguri, ruam teli, ruamia tedi, Gheorghi Chanturia, 13%, Gheorghi Lavidze, 0.18%, Tamaz Vashadze, 0.7%, David Iacobidze, 0.2%, da Nicolo Zivanișvini, 0.15%. Ese aris monacemebi, romelic moțemul momenci, ჩვენგვაქ datulili aem ugnebis, ședegebis mihedit. Da ce heba proporțiu არჩევნებს თბილისის მასშტაბით არის შემდეგი მაჩვენებელი: ალიანსი საქართველოსთვის 16.8, თოფაძე მრეწველები 6.6, ეთიანი ნაციონალური მოძრაობა 51.6, მეათედი სპორტმენთა კავშირი 0.4, ეროვნული საბჭო 9, სრულიად საქართველოს რადიკალ დემოკრატთა ნაციონალური პარტია 0.4, გიორგი თარგამაძე, ინგა გრიგოლია, ქრისტიან დემოკრატიული გაერთიანება 13%, პოლიტიკური partia ჩვენი ქვეყანა 0.1%, პოლიტიკური პარტია მომავალი საქართველო 0.1%, პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლება
0-3 politicuri mădruaba solidaruba 0-6 Totladze Democratiuli Partia 0-5 Mokhalakita politicuri gartieneba Srulet Sakartvelo Sakhalkho Alianci 0-1 Ivanishvili Sakhalkho Demokratebi 0-6 Es aris moțemul momentchi Tbilisis proporțiuli ședegebi Tel Sakartveloshi dreisatvis datulilia moțemul momentistvis datulilia 950 ubani შედეგები შემდეგი ალიანსი საქართველოსთვის 11.6 თოფაძე მრეწველები 5.2 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 61.2 სპორტმენთა კავშირი 0.2 ეროვნული საბჭო 7.6 სრულიად საქართველოს რადიკალ დემოკრატთა ნაციონალური პარტია 0.26 გიორგი თარგამაძე ენგო გრიგოლია ქრისტიან დემოკრატიული გაერთიანება 12.1 პოლიტიკური პარტია ჩვენი ქვეყანა 0.03 პოლიტიკური პარტია მომავალი საქართველო 0.05 პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლება 0.4 მომავლის პარტია 0 ეროვნულ დემოკრატიული პარტია 0.2 მიასედი პოლიტიკური მოძრაობა სოლიდარობა 0.3 ძალოვანი ვეტერანების პატრიოტთა პენსიონერთა პოლიტიკური მოძრაობა მამულიშვილი 0 თორთლაძე დემოკრატიული პარტია 0.6 მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება სრულიად საქართველოს სახალხო ალიანსი 0.1 და ივანიშვილი სახალხო დემოკრატები 0.3. აი ეს არის შედეგები მოცემული მომენტისთვის. დღის პირველ საათზე, ანუ ერთ საათში, ჩვენ კიდე მოგაწვდით დამატებით ინფორმაციას, იმიტომ რომ ახლა უკვე ინფორმაცია დიდი ინტენსივობით მოდის და ძალიან დინამიკურად ვითარდება სურათი და შედეგების დათვლის პროცესი. თუ გაგჩეკითხები, დიახ. საჩივრების რაოდენობა არ არის დიდი. პრინციპში ჯერჯერობით ჩვენ ვკრებთ ახლა ინფორმაციას უბნებიდან, დაულქებიდან, თუმცა ზუსტი რაოდენობა ალბათ ცოტა მოგვიანებით გახდება ცნობილი, ეს რაც შეეხება კენჭისყრას. შედეგების დათვლაც ისევე მშვიდად მიმდინარეობდა, როგორც მთლიანად კენჭისყრის პროცესი და ბაზდამაინც არც ამ მიმართულებით ველოდებით განსაკუთრებულ პრობლემებს და საჩივრებს, თუმცა რაც ნახოთ რეალურად რა იქნება, იმიტომ რომ დათვლის პროცესი პრაქტიკულად თბილისში ყველგან დამთავრდა, ახლა მოდის ამ ინფორმაციის მიღება, დამუშავება და ფიქრობ საქართველოდანაც ინფორმაციის მიღების პროცესში ჩვენ არ გვექნება რაიმე სახის შეფერხება. ბატონო ზურაბ, მაჟორიტარული სისტემით არჩევნებზე რამდგომარეობა და მთაწმინდაზე და ვაკეში არის ძალიან მცირე სხვაობა ოპოზიციასა ხელისუფლება შორის, თუ შეიძლება ეს მონაცემით შეიცვალოს? Ну, მოცემულ მომენტში ეს მონაცემებით ზუსტდება. ყოველ შემთხვევაში წინასწარი შედეგებით ჯერ კიდევ საბოლოოდ არ შეგვიჯამებია, იმიტომ რომ ნამდვილად მანდ არის ესეთი მდგომარეობა, რომ ახლოს არის მოწინავე შედეგები, თუმცა მაგასაც როგორც კი დავაზუსტებთ, აუცილებლად წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ ეს იყო ჩართვა ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან, რომელმაც უახლესი მონაცემები მოგაწოდათ არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. თვითმმართველობის არჩევნების შედეგები კომპანია Edison Research-ის ვებგვერდზე სრულად არის მოცემული. მითითებულია ისიც, რომ შედეგები 12.951 ამომრჩევლის ინტერვიუზე დაყრდნობით მიიღეს. გამოკითხვა 72 საარჩევნო უბანზე შედგა და შეკითხვას ვის მისცა ხმა არჩევნებში exit poll-ის მონაწილე 49%-მა უპასუხა. ცნობილია კიდევ ერთი კომპანია სამოქალაქო მონიტორინგის exit poll-ის შედეგები. მერობის კანდიდატები: ირაკლი ალასანია 37.6%, გიგი უგულავა 32.58%, ზვია ძიძიგური 12.9%, გიორგი ჭანტურია 12.1%, გოგი თოფაძე 3.2%. პროპორციული სისტემით ნაციონალური მოძრაობა 38%, ალიანსი საქართველოსთვის 33%, ეროვნული საბჭო 10%, ქრისტიან დემოკრატები 10%. შეგახსენებთ, რომ ასეთი გახლდათ კომპანია სამოქალაქო მონიტორინგის მიერ გამოქვეყნებული exit poll-ის შედეგები.